ტურისტული სეზონის გახსნას ურეკი და გრიგოლეთი მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურით შეხვდა დამსვენებლები სანაპიროზე არსებულ ანტისანიტარიაზე საუბრობენ. ტურისტების უკმაყოფილების მიუხედავად ტურისტული სააგენტოს ხელმძღვანელი ფირუზ გუჯაბიძე ირწმუნება, რომ კურორტზე დამსვენებლებისთვის ყველა პირობაა შექმნილი. Туристული სეზონის გახსნას წელს ურეკი და გრიგოლეთი მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურით შეხვდა. სხვადასხვა ქვეყნიდან ჩასული ადამიანები ქართული ზღვის და მაგნიტური ქვიშის დადებით მხარეებზე საუბრობენ, თუმცა აქვე აღნიშნავენ, რომ სანაპიროზე არსებული ანტისანიტარია დისკომფორტს უქმნით. მინსკიდან ურეკში ოჯახთან ერთად ჩამოვედი. მომწონს აქაურობა მაგნიტური ქვიშისა და ჰავის გამო, თუმცა დასვენება სხვა კურორტებთან შედარებით არც თუ ისე იაფია. გურიაში ზღვისპირა ქალაქებს პრობლემები წყალდიდობა მათ შეუქმნა. უთირია ჩამოვედი, აქ შესანიშნავი ზღვა და ქვიშაა, მაგრამ ანტისანიტარია. კარგი იქნება, თუ აქ აკვაპარკი და გასართობი ატრაქციონები მოეწყობა. ისეთ ეკუთვნის აქაურობის დასუფთავება არასუფთავებს, სანაპირო დანაგვიანებულია. მიუხედავად ამისა, მე ძალიან მიყვარს ურეკი და აქ ხშირად დავდივარ. ტურისტული სააგენტოს ხელმძღვანელი ფირუზ გუჯაბიძე თვლის, რომ ტურისტები დასვენების პირობებით კმაყოფილები არიან, თუმცა სანაპიროზე საუბრობენ დამსვენებლები. აქაური ბუნებრივი პირობების გამო შულთან ერთად ყაზახეთიდან ჩამოვედი, მაგრამ ამ ყველაფერს ერთი დიდი მინუსი აქვს. პლაჟი მოუვლელია და სამწუხაროა, რომ 21 საუკუნეში ქვეყანა, რომელიც ევროპისკენ ისწრაფვის, ამ სახელმწიფოების დონეს ოდნავადაც ვერ უტოლდება. ტურისტული სეზონი ურექსა და გრიგოლეთში 15 სექტემბრამდე გაგრძელდება.